ხარები ხარ არაორდინალურ სიტუაციაში ის რაც ეს დაახლოებით ფედერაციას აქედან გამომდინარე სულაც არ არის გამორიცხული რომ თითრა აქ მთავარი არის ერთი რამ რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი სიახლე გამოიკვეთა კოდორის ხეობაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და გაცილებით მეტკითხვას აჩენს თუნდაც 2008 წელს იარაღიცავსე ხალხიცავსე კოდორის ხეობის პრაქტიკულად ერთი გასროლის გარეშე ჩაბარება ვიდრე თქვა ნებისმიერი სხვა ფაქტი ამიტომ გამოსაძიებელი არის ძალიან ბევრი რამ მე რა თქმა უნდა ჩემი პოზიცია დავაფიქსირე თუნდაც იგივე სასამართლო პროცესის დროს და ნამდვილად შემიძლია გითხრათ რომ თავად 12 წლიანი ეს ვთქვათ განაჩენი ჩემთვის ნამდვილად მოულოდნელი იყო იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ბევრი კითხვაზე არის პასუხი გასაცემი და თავისთავად ის ფაქტი რომ იგივე ვანომერაბიშვილი რომელსაც კოდორის ხეობაშიც მიუძღვის წვლილი ნეგატიური წვლილი როგორც თავის დროზე ვთქვათ იგივე კვიციანის იქ ყოფნის დროს ასევე შემდეგ უკვე 2008 წელს ის ფაქტი რომ ვანომერაბიშვილს 5-6 წელი აქვს მიჟილი ხოლო მიხეილ სააკაშვილი მთელ მსოფლიოში დადის და მორალს გვიკითხავს და არავინ არ თხოვს მას პასუხს კოდორის ხეობის ჩაბარებისათვის და ამ ფონზე ემზარკვიციანს მიესაჯა 12 წელი ეს რა თქმა უნდა იწევს გარკვეულ კითხვის ნიშნებს და მე ღრმადა ვარ დარწმუნებული იმაში რომ ეს პროცესი ნამდვილად უნდა გადაიხედოს დარწმუნებული ვარ იმაში რომ გამოსაძიებელი ძალიან ბევრი რამ არის და იმაშიც ვარ დარწმუნებული რომ კვიციანზე 1000 გზის უფრო მეტი დამნაშავეები აღმოჩნდებიან წინა ხელისუფლების ხელმძღვანელები რომლებმაც პროვოკაცია მოაწყვეს კოდორის ხეობაში რომელსაც უდაოდ წამოეგო ემზარკვიციანი რაც მე არ გამიმართლებია თუნდაც პროცესზე მონაწილეობის დროს და ამავდროულად უფრო უარესი გააკეთა წინა ხელისუფლებამ როგორც გითხარით 2008 წელს როდესაც უბრძოლველად დანაშაულებრივად ჩააბარა ბუნებრივად აუღებელი ციხესიმაგრე კოდორის ხეობა იმედი არ მაქვს რომ ეს ხელისუფლება რაიმეს გამოიძიებს და საქმეს ბოლომდე მიიყვანს, მაგრამ ამ კითხებზე პასუხები გასაცემია. ჯარის შეყვანა შეთანხმებული პარლამენტთან არისო, ეს სრულიად ნათლად ჩანს. მე ვიყავი კოდორის ხეობაში ჯერ თავისთავად მონადირის ბატალიონის გაუქმების კატეგორიული წინააღმდეგი და ეს ჩემი პოზიცია მე მაშინ დავაფიქსირე ღიად, მათ შორის უშროების საბჭოს ხდომაზე და არა მარტო უშროების საბჭოს ხდომაზე და მე ვიყავი წინააღმდეგ კოდორის ხეობაში რაიმე საომარი ოპერაციების ჩატარებისა, იმიტომ რომ მიმაჩნდა რომ არსებობდა რესურსი რომ საომარი ოპერაციის გარეშე მოგვარებულიყო ეს პრობლემა. კერძოდ პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ჯერ ჩემმა მეუღლემ მაშინდელი საზღვრის დაცვის დეპარტამენტის თავმჯდომარემ ორჯერ შეთავაზა მიხეილ სააკაშვილს, რომ ის მზად იყო დალაპარაკებოდა ემზარკვიციანს და დაეწყო მასთან მოლაპარაკებები, იმიტომ რომ არსებობდა რაღაც პირადი ურთიერთობები, ხოლო როცა ვითარება გამწვავდა, მე რამდენჯერმე შევთავაზე მიხეილ სააკაშვილს, რომ მზად ვიყავი თუნდაც მარტო დაცვის გარეშეც კი ჩავსულიყავი კოდორის ხეობაში, იმიტომ რომ დარწმუნებული ვიყავი მე ასე ვთქვათ სვანები ნამდვილად არაფერს არ დამიშავებდნენ და იქაური მაცხოვრებლები და მზად ვიყავი რომ მოლაპარაკება დამეწყო თუმცა გამოჩნდა რომ მოლაპარაკების სურვილი არისო და ისევე როგორც 7 ნოემბერს 2009 წელს 2011 წელს ხელისუფლების სურვილი იყო ჭკუა ესწავლებინა კონკრეტული ადამიანისათვის ამ შემთხვევაში კვიციანისათვის და ხეობის მოსახლეობისათვის ეს ნამდვილად გამოსაძიებელია და ეს ფაქტი უდაოდ უმსუბუქებს ემზარკვიციანს იმ ბრალს რომელიც მას აქვს წაყენებული.